პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრ ვალერი გაბელიას სავარაუდოდ 48 საათის განმავლობაში ბრალს თაღლითობის მუხლით წაუყენებენ. პარტიის ინფორმაციით გაბელია გუშინ 17 საათზე ბახტრიონის ქუჩაზე სადარბაზოდან გამოსვლისას შვიდმა უცნობმა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირმა ძალის გამოყენებით გაიტაცა. განახლებული საქართველოსთვის წევრები ამბობენ, რომ ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ უკანონო ქმედებებს ახორციელებს. პარტიის წევრები ამ დაკავებას 12 მაისს სამეგრელოში ჩატარებულ აქციაზე ვალერი გაბელიას აქტიურობას უკავშირებენ. Thank you.